აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის სახელმწიფო რწმუნებულ დავით ვერავასთან, აფხაზეთის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრ დავით ფაცაციასთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში იმყოფებოდა. მთავრობის თავმჯდომარე ქალაქ ჯვარსა და ფოთში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას შეხვდა და მრავალბინიან კორპუსებში განხორციელებული სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. შეხვედრაზე აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობის საჭიროებების გათვალისწინებით, აფხაზეთის მთავრობისა და ადგილობრივი ხელისუფლების ერთობლივი ჩართულობით სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე იმსჯელეს. ვაგრძელებთ უწყვეტ შეხვედრებს დევნილ მოსახლეობასთან. დღეს ვიმყოფებოდით სამეგრელოში, ქალაქ ფოთში და ჯვარში, სადაც შევხვდით კომპაქტურ ჩასახლებებში ჩვენ დევნილ მოსახლეობას, განვიხილეთ სხვადასხვა გამოწვევები, რაზეც რა თქმა უნდა მყისიერ რეაგირებას მოვახდენთ, ასევე უკვე განხორციელებული ინფრასტრუქტურა დავათვალიერებთ და ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტია აფხაზეთის მთავრობის, რომ თითოეულ დევნილს ჰქონდეს ღირსეული საცხოვრებელი პირობები და ამისთვის ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დროებით დევნილ მოსახლეობას ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ აფხაზეთის მთავრობის წარმომადგენლებთან, ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ჰქონდეს შესაძლებლობა ინდივიდუალური შეხვედრის, ჩვენ მსგავს შეხვედრებს ფოთში დევნილთა დასახლებებში ხშირად ვმართავთ და შესაბამისად შეხვედრიდან შეხვედრამდე ვცდილობთ, რომ ის საკითხები, რომელთვიც მათთვის პრიორიტეტულია, მოვაგვაროთ. გვისმენენ, გულდასმით პირადად სათითაოდ ყველასთან. ეს დღეს ახლა აქ ქონდა შეხვედრა, თორე იყო რომ სათითაოდ კორპუსებში დადიოდნენ, სახლებში, ბინებში ამოდიოდნენ და ყველაფერს ითვალისწინებდნენ და ჩვენთვის ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია.